სტუდია რეპორტიორი წარმოგიდგენთ. ტყვის გარეშე. 2005 წლის 3 თებერვალს 8 საათსა და 38 წუთზე საგანგებო პრესკონფერენციაზე საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა გენერალური პროკურორის თანხლებით გამოაქვეყნა ცნობა, რომ რამდენიმე საათის წინ მომხდარ უბედურ შემთხვევას საქართველოს პრემიერ-მინისტრის ზურაბ ჟვანიას და ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილის სიცოცხლე შეეწირა. დაღუპულია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ზურაბ ჟვანია. შინაგან საქმეთა მინისტრი აღწერს პრემიერ-მინისტრის დაღუპვის დეტალებს და აქვეყნებს წინასწარ დასკვნას. ეს არის გაზით მოწამვლის ფაქტი, იმ ოთახში იმყოფებოდა, იგი ტოტოხოში დამონტაჟებული იყო ირანული გაზის ქურა. ალბათ მოხდა ეს უცაბედად, რადგანაც ბატონი ზურაბ ჟვანია ამ დროს იჯდა სავარძელში. 10 საათზე სახელმწიფო კანცელარიაში მთავრობის საგანგებო სხდომა იმართება. ეს არის ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი ქვეყნისთვის და პირადად ჩემთვის. საქართველომ დაკარგა დიდი პატრიოტი, რომლის მთელი ცხოვრება ეძღვნებოდა ჩვენი ქვეყნის თავგადაკლულ და უანგარო სამსახურს. მე დავკარგე ჩემი ყველაზე ახლო მეგობარი, რომელიც გამეჩნდა. ყველაზე სანდო მრჩეველი, ყველაზე დიდი მოკავშირე. პრემიერ-მინისტრ ზურაბ ჟვანიას და გუბერნატორის მოადგილის გვამები ექსპერტიზის ჩასატარებლად რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიტანეს. საპატრულო პოლიციამ გადაკეტა საავადმყოფოს და შემთხვევის ადგილის მისასვლელები. 11 საათსა და 53 წუთზე სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ოფიციალური წარმომადგენელი პირველ კომენტარს აკეთებს. მან მხარი დაუჭირა შემთხვევიდან 3 საათში გამოქვეყნებულ შინაგან საქმეთა მინისტრის ვერსიას. საცვალეებით, გამული ლაფების მონაცემების და შინაგანი გამოკვლევის მონაცემების მიხედვით, პირველადი ისეთი სავარაუდო შეიძლება ითქვას, რომ ადგილი შეიძლება ჰქონდეს CO2 ნახშირორჟანგით. უბედური შემთხვევის იგივე ვერსიას დაეთანხმა ექსპერტი ირინა თანდილაშვილი. გამოკვლევა კარბოქსიგემოგლობინზე, პირველადი გამოკვლევით აღმოჩნდა კარბოქსიგემოგლობინი ცისში რაოდენობა ზუსტად, ესე იგი ხვალ 3 საათისთვის, ხვალ 3 საათისთვის იქნება დადასტურებული ზუსტად. Ну ეს მიუთითებს, რომ რაღაცა ლეტალური რაოდენობა კარბოქსიგემოგლობინისა და საერთოდ ფიზიოლოგიურ პირობებში ეს რაოდენობა 5-დან 10%-ამდე შესაძლებელი არსებობდეს. 10%-ის ზემოთ იწვევს უკვე კლინიკურად მდგომარეობის დამძიმებას და ლეტალობა 20%-ის ზემოთ იწვევს უკვე სიკვდილიანობას. ქართველი ექსპერტების მოსაზრებების შემდეგ ხელისუფლებამ შეერთებული შტატებიდან მოიწვია გამოძიების ფედერალური ბიუროს ექსპერტები. საზოგადოებამ პატივი მიაგო ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის ხსოვნას. ორიათასხუთი წლის პირველ აპრილს გამოქვეყნდა გამოძიების ფედერალური ბიუროს ექსპერტიზის ანგარიში. ორთვიანი გამოძიების შემდეგ გაკეთებული ეს დასკვნები ზედმიწევნით ემთხვეოდა პრემიერ-მინისტრის გარდაცვალებისთანავე ივანე მერაბიშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებას. ორიათასხუთი წლის 2 თებერვალს პრემიერ-მინისტრმა ზურაბ ჟვანიამ სამუშაო დღის ბოლოს დაახლოებით 22 საათსა და 55 წუთზე სახელმწიფო კანცელარია დატოვა. ამ დროს რაულ უსუპოვი ვარკეთილში ავტოსადგომზე შევიდა. ავტოსადგომის დარაჯი, რომელიც უსუპოვს კარგად იცნობდა, იხსენებს, რომ იმ ღამით რაულს მართლაც დაურეკეს. რამდენიმე წამი ილაპარაკა, საუბრის შემდეგ კი სადღაც გაემგზავრა და დაიბარა, რომ 1-2 საათში დაბრუნდებოდა. ზარი, რომლის შემდეგაც უსუპოვმა ავტოსადგომი დატოვა, ზურაბ ჟვანიას ნომრიდან იყო შესრულებული.
ჯეოსელისა და მაგთის ანძების განლაგების მიხედვით, ასევე სატელეფონო ზარების ამონაბეჭდების მონაცემებით, ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის დაღუპვის წინა პერიოდის სურათი აღვადგინეთ. გამოვიყენეთ ფარული ჩანაწერიც, რომელშიც ჟვანიას დაცვის წევრი მიხეილ ძაძამია იმ საღამოს მოვლენებზე მისეულ ვერსიას ანმითარებს. უსუპოვის მანქანა ერთი საათის განმავლობაში ვარკეთილიდან საბურთალოს ქუჩისკენ მიდიოდა. ჟვანიას ავტომანქანამ გაიარა რუსთაველის გამზირი, კოსტავას ქუჩა და დაახლოებით 11 საათზე შარტავას ქუჩაზე მდებარე ბინაში მივიდა. დაახლოებით 35 წუთში კი ისიც საბურთალოს ქუჩისკენ გაემგზავრა. ჟვანიას დაცვის წევრი მიხეილ ძაძამია ამბობს, რომ ჟვანია კონსპირაციულ ბინაში ესკორტის გარეშე წაიყვანა. გზაში სურსათი და კონიაკი შეიძინა. მანქანას ნელა მართავდა, რადგან ჟვანია ტელეფონზე საუბრობდა. როცა სახლთან მივიდნენ, ჟვანიამ დაავალა, რომ უსუპოვისთვის დაერეკა. 23 საათი და 59 წუთი იყო. ამის შემდეგ ძაძამია ყვება, რომ ისინი საბურთალოს 53-ში კონსპირაციულ ბინაში შევიდნენ. სინათლე აანთო, გამაქრობელი ჩართო, ამ დროს უსუპოვმა კარზე დააგაკუნა. კარი ჟვანიამ გააღო და ძაძამიას უთხრა: „წადი და როცა დაგირეკავ, მაშინ მოდიო.“ ძაძამია ამ დროს ჟვანიასთან ერთად საბურთალოს 53-ში ვერ იქნებოდა. ვერც სინათლეს, ვერც გამათმობელს ვერ აანთებდა. რადგან 23 საათსა და 59 წუთზე ძაძამიას ტელეფონმა დიდუბის ანძიდან დარეკა. პრემიერ-მინისტრის დაცვის წევრი შემთხვევის ადგილზე სავარაუდოდ მხოლოდ 3 საათზე დაბრუნდა და მისივე თქმით ჟვანიასთან დაკავშირებას ცდილობდა. ნუ დავაკაკუნე კარებზე, დავაზარე. კარები არავინ არ გამიღო. მე ამჯერი ფანჯრი და შევანტრიე აქეთა კუთხის ფანჯრა. ფანჯრა რომ შევანტრიე, ის ფარდა რომ გავციე. დავინახე რომ ზურაბ რესტორში იყო და ის კუთხისკენ ჯერ ზურას ვეძახდი, ის კუთხისკენ გავციხე, არეაგირებ და მე ეგრევე გადავურეკე კობას, გავურეკე კობას და ვუთხარი რომ ესეთი სიტუაცია, არეაგირებს არაფერზე მათ. იქ არის რაღაც დაიანქა ტელეფონი ხდებოდა, შევაერთე რომ კიდედ ამერიკა კობასთან სადახარო. კობა ხაშილაძე, ვისაც ძაძამიამ დაურეკა პრემიერ-მინისტრის დაცვის უფროსი იყო. იგი ძაძამიას თქმით ძალის მიღებისთანავე საბურთალოს ქუჩისკენ გაემგზავრა. ავტოსადგომი, სადაც ძაძამია ტელეფონის დასატენად წავიდა, შემთხვევის ადგილიდან დაახლოებით 200 მეტრითაა დაშორებული. გზად გაზის წნევის მარეგულირებელი ჯიხური მდებარეობს. პრემიერის სიკვდილის დღეს ჯიხურის საკეტი გატეხილი იყო. ამ საკითხს მოგვიანებით დაუბრუნდებით. ოთახში მიტოვებულ პრემიერ-მინისტრთან დაცვა მხოლოდ 4 საათზე შეაღწია. კობა შეძრა. შეძრა. და მე გარეთ ველოდებოდი რა, თან ხა დაპირდებისი წარმოიდო და თან ისეთი მომენტი. დაახლოებით 1.45-ის მერე კობამ გამიღო კარი. და რომ შევედი შიგნით. სურათი შეიძლება. ძაძამია ამბობს, რომ პრემიერ-მინისტრი და გუბერნატორის მოადგილე უკვე გარდაცვლილები იყვნენ. იქვე იყო გაშლილი სუფრა და ნარდი. კობას მითითებით ძაძამიამ გაზის გამათბობელი გადაგეტა. დავინახე გაზი და ვერ მოხდა გასწრება. მაქონდა კობა მითხა გამორთი ამის დედა მომწყანო და გადავკეთე. ძაძამია გაზის შხვილზე მიუთითებს. არადათფილგაზის საავარიო სამსახურს ამ უბანზე გაზი 1 საათით ადრე გადაეკეტა. გაზის საავარიო გისმენთ. თბილგაზში საბურთალოს ქუჩიდან გაზის წნევის მომატების შესახებ შეტყობინება ღამის 3:30-ზე მივიდა. თბილგაზის ჟურნალის მიხედვით 2 საათსა და 35 წუთზე საავარიო ჯგუფი უბანზე გაემართა. 2 საათსა და 55 წუთზე კი გაზი გადაკეტილი იყო. თბილგაზის თანამშრომელი ნოდარ სუხაშვილი, რომელმაც გაზი უშუალოდ გადაკეტა, ამბობს, რომ ჯიხურის საკეტი გატეხილი დახვდა. მე რომ შევხედე, რომ გატეხილი იყო ურდული, ის კლიტე გავხსენი, თვითონ ამისი კარები. თბილგაზი ადასტურებს, რომ წნევამ იმ ღამეს მარტო ამ უბანზე მოიმატა, რაც მხოლოდ გატეხილი საკეტის მიღმა მდებარე წნევის რეგულატორის ამოქმედებით იყო შესაძლებელი. გაზი 3:05 აკლდა, მაშინ გადაიკეტა. დაცვის წარმომადგენლებმა ბინაში 4 საათისთვის შეაღწიეს. აქედან გამომდინარე,
შეუძლებელია ვინმეს ოთახში გაზის ხმა გაეგო. ამის მიუხედავად, იმანე მერაბიშვილი ფაქტობრივად გაზის ფშიტინის ვერსიას დაეხნო და ჟვანიას გარდაცვალების მიზეზად ნახშირბადის მონოქსიდით მოწამვლა დაასახელა. ამ ვერსიის გადამოწმების მიზნით თბილისში ჩამოსულმა FBI-ის ექსპერტებმა ექსპერიმენტი ჩაატარეს. ამერიკელებმა გამოიკვლიეს, თუ რა გავლენა შეეძლო მოეხდინა ღუმელის გაუმართაობას ჰაერში ჟანგბადისა და ნახშირბადის კონცენტრაციაზე, რაც წინასწარი გამოძიების აზრით სიკვდილის მიზეზი გახდა. ექსპერტებმა 12 საათზე ნიკალას გამათბობელი ჩართეს და ექსპერიმენტი დაიწყო, რომელიც 4 საათ ნახევარი გრძელდებოდა. ამ დროს სპეციალური მოწყობილობებით ჰაერში ჟანგბადის შემცველობას ზომავდნენ. ექსპერიმენტის დაწყებისას ჟანგბადის დონემ 20.5% შეადგინა და 4 საათ ნახევრის შემდეგ 18.4%-ამდე დაიწია. 4 საათ ნახევარში გამათბობელი გამორთეს და ნორმალური კონცენტრაცია მომენტალურად აღდგა. იმის შესაფასებლად, თუ რა ფიზიოლოგიურ გავლენას მოახდენდა ჟანგბადის შემცველობის კლება 20.5%-დან 18.4%-ამდე, ექსპერტებმა ამერიკის სტანდარტიზაციის ეროვნული ინსტიტუტის პარამეტრები გამოიყენეს. ამ სტანდარტების მიხედვით 20.9% ნორმალური რაოდენობაა. 19% იწვევს გარკვეულ, თუმცა შეუმჩნეველ ფიზიოლოგიურ ზეგავლენას. 16%-ზე შენელებული აზროვნებაა და მოდუნებულია ყურადღება, ასევე გაუარესებულია კოორდინაცია. 14% უჩვეულო დაღლილობას და მოდუნებას იწვევს. 12.5%-ის დროს ძალზე გართულებულია აზროვნება და კოორდინაცია. იწყება გულისრევა და პირღებინება. 10%-ის ქვევით კონვულსიები და სიკვდილი. ჟანგბადის კონცენტრაციის 18.4%-ამდე შემცირება 4 საათ ნახევრიანი ექსპერიმენტის შედეგია. 3 საათის განმავლობაში კი, ანუ რა პერიოდის ჟვანიამ და უსუპოვმა ბინაში დახვეს, აპარატურამ 18.8% აჩვენა, რაც სიკვდილის მიზეზი არ შეიძლებოდა ყოფილიყო და მხოლოდ მსუბუქ ფიზიოლოგიურ მოშლილობას გამოიწვევდა. ნახშირბადის მონოქსიდი, იგივე CO, რომელიც ქართველმა ექსპერტებმა სიკვდილის მიზეზად გამოაცხადეს, გამოძიების ფედერალური ბიუროს კვლევის შემდეგი საგანი იყო. ეს ქიმიური ნივთიერება ითვლება მოწამვლით გამოწვეული უბედური შემთხვევების ყველაზე გავრცელებულ მიზეზად. ასიახასიათებენ მას ამერიკელი სპეციალისტები. ნახშირბადის მონოქსიდი ორგანიზმში შეღწევის შემდეგ სისხლში ჰემოგლობინთან მდგრად ნაერთს, ნახშირბად ჰემოგლობინს წარმოქმნის. მისი წარმოქმნის შემდეგ ჰემოგლობინი კარგავს ძირითად ფუნქციას და ორგანიზმი ჟანგბადით ვეღარ მარაგდება. ნახშირბადის მონოქსიდის კონცენტრაციის გასაზომად ექსპერტებმა მოცულობითი საზომი ერთეული PPM-ი გამოიყენეს. ექსპერიმენტი ამჯერადაც 12 საათიდან 4 საათ ნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა. გაზის ღუმელის ჩართვიდან რამდენიმე წუთში ნახშირბადის კონცენტრაცია 6 PPM-ამდე ავიდა. 2 საათის შემდეგ კი ექსპერიმენტის ბოლომდე მისი დონე დაახლოებით 3 PPM-ამდე შემცირდა. ამერიკული სტანდარტებით ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის სახიფათო ზღვარი 1200 PPM-ია. ანუ ოთახში ექსპერიმენტის დროს სიცოცხლისთვის სახიფათო ზღვარზე 200 ჯერ ნაკლები კონცენტრაცია დაფიქსირდა. იმის დასადგენად, თუ რა ზეგავლენას ახდენს 6 PPM-ი ნახშირბადის კონცენტრაცია ადამიანის ჯანმრთელობაზე, ბიოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორის ლაზარევის რედაქციით გამოცემული ცნობარი მოვიშველიეთ. იმის გათვალისწინებით, რომ 6 PPM-ი 0.6 მილიგრამ/ლიტრია, ნახშირბადის მონოქსიდის ეს რაოდენობა 25 წუთიდან 3 საათამდე დროის განმავლობაში ორგანიზმში ნახშირბად ჰემოგლობინს არ წარმოქმნის. მან შეიძლება მხოლოდ მხედველობის სიზუსტის დაქვეითება გამოიწვიოს. გამოძიების ფედერალური ბიუროს ლაბორატორიის მიერ ჩატარებულმა სისხლის ანალიზმა კი აჩვენა, რომ ჟვანიას სისხლის ნახშირბად ჰემოგლობინით გაჯერების დონე 72%, უსუპოვის კი 74% იყო. ლაზარევის ცნობარის მიხედვით, 3 საათის განმავლობაში რომ სისხლი ნახშირბად ჰემოგლობინით თუნდაც 60%-ზე გაჯერდეს, ჰაერში ნახშირბადის მონოქსიდის კონცენტრაცია 1.26 მილიგრამ/ლიტრი, ანუ 1000 PPM-ზე მეტი უნდა ყოფილიყო. შემთხვევის ადგილზე ჩატარებული ექსპერიმენტის დროს კი ნახშირბადის კონცენტრაციამ 4 საათ ნახევრის განმავლობაში მხოლოდ 6 PPM-ს მიაღწია.
ერთ-ერთი ვერსია, თუ როგორ შეიძლებოდა აღმოჩენილიყო ჟვანიას და უსუპოვის სისხლში 72 და 74% ნახშირბათ ჰემოგლობინი, მათი დაღუპვიდან რამდენიმე დღეში ინტერნეტ გვერდებზე გამოქვეყნდა. წყაროები იუწყებოდნენ, რომ რუსეთის სპეცსამსახურებს შეიარაღებაში ჰქონდათ ქიმიური შენაერთი სახელწოდებით რკინის პენტაკარბონილი. ლაზარევის ცნობარის მიხედვით, რკინის პენტაკარბონილი ღია მოყვითალო ხსნარია და მძიმე მომწამრელი ეფექტი აქვს ორგანიზმში როგორც საღლაპავი, ასევე ინექციის გზით მოხვედრის შემთხვევაში. ინტერნეტში გავრცელებული ინფორმაციით, რკინის პენტაკარბონილით მოწამული სიმპტომები პრაქტიკულად არ განსხვავდება ნახშირბადის მონოქსიდით მოწამულისგან. შხამის ქიმიური შემადგენლობა მარტივია. იგი შედგება რკინისგან და ნახშირბადისგან. 2 გრამი პენტაკარბონილის ადამიანის ორგანიზმში მოხვედრა სისხლში ნახშირბადის კონცენტრაციას 5 ჯერ ზრდის, ხოლო რკინის შემადგენლობა პრაქტიკულად არ იცვლება. FBI-ის დასკვნა ასეთი იყო. გამოძიების ფედერალური ბიუროს ლაბორატორია აღნიშნავს, რომ თბილისში ჩატარებული ექსპერტიზის დროს ნახშირბადის მონოქსიდის კონცენტრაციას არ მიუღწევია და გადაუჭარბებია CL და IDHL სტანდარტებისთვის. ხელთაა დოკუმენტი, რომელიც სანდო წყაროს ცნობით გამოძიების ფედერალური ბიუროს ანგარიშის ოფიციალური თარგმანია და თანახლავს საქმის მასალებს. თარგმანში დასკვნითებულების შინაარსი საწინააღმდეგოდაა გადმოცემული და წერია, რომ ექსპერიმენტის დროს ნახშირბადის მონოქსიდის კონცენტრაცია მიაღწია და გადააჭარბა ადამიანის ჯანმრთელობის და სიცოცხლისთვის საშიშ ზღვარს. ინგლისურენოვან ვარიანტში იყო, რომ არ მიუღწევია და არ გადაუჭარბებია. თარგმანში კი წერია, რომ მიაღწია და გადააჭარბა. რადგან ოთახში ნახშირბადის მონოქსიდის სათანადო კონცენტრაცია ექსპერიმენტით არ დადასტურდა, ჟვანიას და უსუპოვის სისხლში ნახშირბადის სასუნთქი გზებით ვერ უნდა მოხვედრილიყო. ამ ფონზე კი უდიდეს ინტერესს იწვევს ჟვანიას ქვედა ტუჩის მარცხენა ნახევარში მდებარე სისხლჩაქცევა და ნაჭდევი. სასამართლო ექსპერტიზის ბიუროს დასკვნაში წერია, დაზიანების მორფოლოგიური სურათის გათვალისწინებით, იგი განვითარებული უნდა იყოს სიკვდილის დადგომის შემდეგ, ახლო პერიოდში. ექსპერტი მაია ნიკოლეიშვილი ამბობს, რომ დასკვნაში ასეთი ჩანაწერის არსებობა ტენდენციურობაზე მიანიშნებს. ნაჭდები, რომელსაც თან ახლავს სისხლჩაქცევა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, გვიჩვენებს იმას, სწორედ სისხლჩაქცევა გვიჩვენებს იმას, რომ ის წარმოქმნილია სიცოცხლის დროს. ანუ ეს არის სწორედ სიცოცხლის დროინდელობის ნიშანი. მაგრამ არსებობს ერთი მცირე დაშვება, რომ სისხლჩაქცევა ასევე შესაძლოა წარმოექნას სიკვდილის დადგომიდან ძალიან მცირე დროში. მაგრამ ამ შემთხვევაში სრულად გაუგებარია სიცოცხლის დროინდელობის ისეთი კარდინალური ნიშანი, რომელიც არის სისხლჩაქცევა, რატომღაც მიკუთვნებულია და ნათქვამია, რომ წარმოიშვა სიკვდილის შემდეგ. კონკრეტულ გარემოებებში შესაძლოა ასეთი რამ მოხდეს, მაგრამ ამ დასკვნაში გვაქვს პირდაპირ თითქოს მითითება იყო ვიღაცის, ნათქვამი გვაქვს, რომ ეს განვითარდა სიკვდილის შემდგომ, რაც სრულიად გაუგებარი და აუხსნელია ჩემთვის. ეჭვი იმის შესახებ, რომ ჟვანიას და უსუპოვის სისხლში ნახშირბად ჰემოგლობინის მაღალი პროცენტის მიზეზი გაზის გამათბობელი არისო, ძლიერდება მონათხრობით, რომლის მიხედვითაც უსუპოვს მკერდის არეში ნანემსრები ჰქონდა. ამ მონათხრობის ავტორები არიან პირები, რომლებმაც უსუპოვის გვამი უშუალოდ დაათვალიერეს. თავიდან ბოლომდე მე ვარ. თავიდან ბოლომდე როგორ შეიძლება აი ეს მოხდეს. ძროხე ხაზი ქონდა აი სადღაც რამდენიმე სამდენები აი ეს გარშემო არის. აი ეს ვიდა. უშუალოდ ხაზის არ მოხდა. როგორ? მუქი ფერის პარტურია. ძროხე. ძალიან აქტუალური იყო. აი როგორც თმის და კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც ამ უბედურ შემთხვევას საეჭვოს ხდის, ისაა, რომ ბინაში, სადაც გამოძიების ვერსიით პრემიერ-მინისტრმა უკანასკნელი ღამე გაატარა, სადაც ივახშმა და ცოტაოდენი სასმელიც მიირთვა, გამოძიების მიერ ამოღებულ არცერთ ნივთზე, არცერთ საგანზე ზურაბ ჟვანიას და რაულ უსუპოვის თითის ანაბეჭდები არ აღმოჩნდა. ¶¶
საქართველომ დაკარგა დიდი პატრიოტი, რომლის მთელი ცხოვრება ეძღვნებოდა ჩვენი ქვეყნის თავგადაკულ და უანგარო სამსახურს. მე დავკარგე ჩემი ყველაზე ახლო მეგობარი, რომელიც გამეჩნდა, ყველაზე სანდო მრჩეველი, ყველაზე დიდი მოკავშირე.